ბოლო დღეებია სოციალურ ქსელში გადატვირთული საზოგადოებრივი ტრანსპორტის შესახებ ინფორმაცია ვრცელდება. მგზავრები აცხადებენ, რომ ტრანსპორტის გაჩერებებზე გრძელი რიგებია და არსებული ინფრასტრუქტურა საკმარისი არ არის. დილიდან ჩვენი გადამღები ჯგუფი რამდენიმე ლოკაციაზე იმყოფებოდა და ადგილზე გაეცნო მდგომარეობას, რა არის ტრანსპორტის გადატვირთვის მიზეზი, რას ამბობენ მგზავრები და რა გამოსავალს ხედავენ ამ მდგომარეობიდან. საკრებულოს ოპოზიციაში ანუკა ჯოხაძე გვერდება თემის დეტალებით. ანუკა, მოგესალმებით. Beka, ჩვენ სწორად აღნიშნეთ, ჩვენ დილიდან რამდენიმე ლოკაციაზე ვიმყოფებოდით. Ეს ის ლოკაციებია, საიდანაც როგორც მიკროავტობუსები, ისე ავტობუსები გადიან. Როგორც მგზავრები ჩვენთან ყვებიან, ძირითადი პრობლემები ამ მიმართულებით მიკროავტობუსით გადაადგილების შემთხვევაში იქმნება. Ისინი ამბობენ, რომ პრობლემები ძირითადად პიკის საათებშია, მათი თქმით, მათ რიგებში დგომაც კი უწევთ იმისთვის, რომ მიკროავტობუსით იმგზავრონ. Გრძელ რიგებს გაჩერებებზე და გადაძახილებს ერთმანეთში თუ რიგში ბოლო ვინ იყო, ამას დღეს ჩვენ შევესწარით და როგორც მგზავრები ამბობენ, ამ მიმართულებით პრობლემები მას შემდეგ დაიწყო, რაც მიკროავტობუსების სრულად ჩანაცვლება მოხდა და ამოქმედა ერთიანი საგადახდო სისტემა. Მიკროავტობუსის რიგში დგომა რამდენად ხშირად გიწევთ? ყოველ დღე დილას და საღამოს. ყოველ დღე და ყოველ დღე ესეთი ამბავია. ხო, ასეთი ამბებია ნამდვილად. ანუ მოწესრიგებული სისტემა აქ არ ნიშნავს არაფერს. Არა, არც თითქოს რაც ეს მარშრუტკაში ვერ ახვალ, ავტობუსები კატენილია და საშინელება არის და არა, არის კაი სიტუაცია. და ვაგვიანებთ ყოველ დილით სამსახურში ამის გამო. Და ამაცეც მარშრუტკები შემოვიდა. ყველგან ისეა. არ ვარ თმაყოფილები. Სადაც მეტრო არ მიდის და ანუ ხოლმე დიდი ღამში მეტრო სამსახურში და იმიტომ აგვიანდება რომ დიდ უბეში ვდგავარ 20 წუთი, ანუ ხო არა ლოგიკურია. ეხლა როცა მიდიხარ მინიმუმ 20 წუთი და როცა სამსახურში მიდიხარ 10-ზე როიწყებ მუშაობას, ანუ ძალიან გამაღიზიანებელი და არა ლოგიკურია ეგეც რაღაცა. Sul ცოტახნის წინ არსებული მდგომარეობა BMG-სთან საკრებულოს წევრმა გიორგი შარაშიძემ შეაფასა. შარაშიძე დღეს კონკრეტულ მიზეზებზე თუ რამ გამოიწვია საზოგადოებრივი ტრანსპორტის გადაადგილება ვერ საუბრობს, თუმცა ამბობს, რომ ამ მიმართულებით მთავარი პრობლემა სატრანსპორტო რეფორმაშია, რომლის განხორციელებაც გაჭიანურდა. მისი თქმით, პროცესი დროში იწელება, რაც საბოლოო ჯამში ქალაქში გადაადგილების მიმართულებით ხარვეზე ქმნის. შარაშიძე თბილისის მერიას მოუწოდებს გაძლიერდეს მონიტორინგი მიკროავტობუსების ღოლების, რადგან როგორც ის ამბობს, ხშირია მგზავრების მხრიდან გამოთქმული ის პოზიცია, რომ მიკროავტობუსის მძღოლები გაჩერებებზე ტრანსპორტს არაჩერებენ. Ის მომენტი თქვა ხო გამოჩნდილები თქვა. Ჩვენ ამ საკითხს უნდა შევხედოთ კომპლექსურად. როდესაც ჩვენ უსმენთ თბილისის მერს, მერის მაღალჩინოსნებს, რომლებიც თითქოს ვალსადებენ თბილისელებს, რომ თითქოს შეისყიდეს ახალი ავტობუსები, ახალი მიკროავტობუსები, რომელიც ფათაშორის კიდევ ერთხელ მინდა შევახსენო ჩვენს მაყურებელს, რომ ბიუჯეტის ფულით არის ნაყიდი კერძო კომპანიისთვის, რომელიც ამ მომსახურებას ახორციელებს და ამ ბოლო დროს ფათაშორის ძალიან არის გახშირებული ამ კერძო კომპანიის თანამშრომელი მძღოლების მხრიდან დაუდევრობა და არასათანადო შესრულება საკუთარი მოვალეობის, იმიტომ რომ მათ შეეცვალათ ანაზღაურების სისტემა. ეს არ არის ჩვენი პრობლემა, ეს არ აინტერესებს და არაწუხებს თბილისელს. მისთვის მნიშვნელოვანი და მთავარია, რომ მიიღოს ხარისხიანი მომსახურება. Უნდა გაჩერდეს მიკროავტობუსი ის, სადაც არის საჭირო და მძღოლიც უნდა მოემსახუროს ისე, როგორც არის საჭირო, მაგრამ ჩვენ გვაქვს ინფორმაცია ჩვენი მოქალაქეების წერება მის შესახებ, რომ ეს ასე არ ხდება სამწუხაროდ. Problemele საუბრობენ ამ მიმართულებით მომუშავე ექსპერტებიც, რომლებიც ამბობენ, რომ კალაძის მთავრობის მიერ რამდენიმე წლის წინ დაწყებული სატრანსპორტო რეფორმის განხორციელების მიმართულებით ხარვეზები დღესაც ფიქსირდება. გადაიდო 200 ერთეული 18-მეტრიანი ავტობუსის შემოყვანაც, რამაც საბოლოო ჯამში არაძირითად ქუჩებზე ტრანსპორტის მიმართულებით არსებული სიმძლავრეები შეამცირა. ბოლო დღეებია გადატვირთულია მეტრო სადგურებიც. ამ მიმართულებით ჩვენ სულ ცოტა ხანში საშუალება გვექნება მოვისმინოთ თბილისის მერიის განმარტებები, რომელსაც ჩვენი მაყურებელი უკვე საქმის კურსის მომდევნო გამოშვებებში მოისმენს.